მუში არაფერია კიდე დამიმალავ. სად წავიდა? აი შენი აქ ყოფილა. მოდი აბა, გიმი შენი აი. დაალაგებინე კაცო, მან დაალაგეთ ეს ტყუთები. უყურე ეხლა რას აკეთებ? გამოდი გამოეთრე აქეთ, რას აკეთებ? მიაგნო ლოთმა. გამოდი გამოეძუძგე აქ. რას ვაკეთებ? გადი გაეთრე აქედან. რა გინდა, რას მიწვრები აქ? ვი გეკითხება აქ რობოტი ხარ? სასმელსა ვადა გაუსინჯე იქალო. უი შენ სიკვდილი გაუსინჯე, შენა ვადაი გაუსინჯე. ოთხი ბოთოლი იაშიქს გაუსინჯე გუშინ შამპანულისას ვადა ეგრე. 200 ლარი ზარალი მქონდა. გადი გაეთრე აქედან. სიკვდილი შენ აქ არ ნახო მოსული თორე იცი მიგაქმე კუბოზე დაგიდგამ აქ ისა იოგურტები სად წავიდა? რომელი ვადაგასული იოგურტები? ვადაგასული რა მნიშვნელობა აქვს? იოგურტი იოგურტი არის, სად წაიღე? ისე კატას ვაჭამე ქალო. კატას რო აჭამე მერე ჩაწერე? რა ქალო ვადაგასული იოგურტები? შენა მომისმინე ეხლა. ან მაგ 40 იოგურტის თანხას შენ მიგაწერ თუ არა და იმ კატას მოატანინე ეხლა. ბევრს ვლაპარაკებ შენ. გამოდი გამოეთრიე აქ. მისიაზე გამახსენდა ქალო ის პოლ-ლიტრა ანთბიჭი იყო მოსული და ერთი პოლ-ლიტრა არაყი წაიღო. რა ერთი პოლ-ლიტრა არაყი წაიღო? ვინ იყო მოსული? ისა პოლ-ლიტრა ანთბიჭი. ბიჭო შენ მომისმინე ეხლა არ მომიშალო ნერვები რა. აქ არ აწერი, არ დავწერე ეს კეთილი ძაღლი რო ნისია და ამოწყვეტა თქვენ არ მივაწერე? რატო ატან? როდის მოიტანს ეხლა? რავი მოიტანს რა. როდის? სად დავიკარგები აქ არა ვარ ქალო მოვიტან. უი მოდი გაეთრიე აქედან. აქ არ დავიკარგები ეს დეგენერატი ესა კაცო აღარა მაქვს ნერვები უკვე რა. გარღვევაზე ვარ ყოველ თვე გარღვევაზე მაქვს ისა რა ქვია. ხათო გამარჯობა ხათო. გავაკეთე. გამარჯობა ხათო. რომელი ხარ შენ? გელა ვარ რა. მერე რა გინდა რა განებავს? ალკოჰოლი ნისია რა ხათო რა. შენ რომელი გელა ხარ ქვევით ესა? ქვევითა. ქვედა უბნის? ხო რა მომე რა ხათო რა ნისი. შენ მომისმინე ერთი წუთი. აი ეხლა უყურე მართლა ნამოსი აღარა გაქვთო თქმენა რა. კაი რა ხათო კაი რა. აი ეხლა ვეკიპოვი ნისიებში მე შენ. აი აი ეხლა უყურე შენ მომისმინე ჩემო კარგო. აი აქ მიწერია გელა 12 ლარი, გელა 7 ლარი, გელა 14 ლარი, გელა 28 ლარი, გელა 39 ლარი და სიკვდილი ვერ მე აქ მას სუპერმარკეტი გაქვს შვილო თუ მათემატიკის გაკვეთილი. აი რა არ მინდა რა საერთოდ. არ გინდა და მიბრძენდი. ვინ არის? რა თქვი? რა თქვი? არაფერი არ ვთქვი რა ვთქვი. ხო არა თქო, ვიზე თქვი? ხო, ე ქართულის გაკვეთილი მაქვს და თანხმოვნებზე ვარჯიშობ. ხო და ეხლა იგი ნახო იქენი აქედან. ის როგორ უკვე როგორ და რუსულის გაკვეთილი მეწყება და გამასწარი ეხლა. ხათო, ეხლა ძალიან მაწყენია. ამას უყურე აქ. ჯერ ეს მოიტანე და მერე მოდი შემდეგ. გამშვიდი რა შენ აღარა მაქვს ნერვები კაცო რა, წნევები მაქვს ისედაც აღარა მაქვს ისა. ჯანატაბა. ესენი გადასაწყობი რო არის აქა კიდე ეს მაინც მოაგროვე შეუპატრონო შენ ნელა გაიტანე იქით. გაიტანე ეს რო აქ რო დამიდგე. სამედიცინო სპირტი მომეცი რა, რა სამედიცინო სიკვდილი კიდე რა გინდა? ყელი გამეჭრა იქ ქალო შიგნიდანა და დეზინფექციას გავიკეთებ. შეუპეტურო შენა ყელი გამეჭრა. ტყუილიც რო არ შეგიძლია შეუპეტურო შენა გადი გაეთრიე აქედან. შენსავი წუწურაქი მაინც არა ვარ, ქალო, შენსავი წუწურაქი. შეუპეტურო წუწურაქი ვინ არის კი გამოჩა და კიდე მთელი დედიებუდიანად კისერზე რომ მაწიხართ. წუწურაქი ხარ, მარა ხარ, ქალო. რატო ვარ წუწურაქი? ჩუფა-ჩუფსებს არა, ჯოხსა ცალკე ყიდი და კამფეტსა ცალკე მარა ხარ, ქალო. უი შეუბედურო, გადი შენ ლოქი იმას მიხედე, რა ქვია ბრიგადას. უბედური ესა. დეზინფექცია გავიკეთო ერთი, რა გინდა და? გადი რა გინდა, რა სიყვარული აგიტყა და ეხლა გადი აქედან. სიყვარული არ გამომიჩინე იარაღი და შენზე მომკავლების დედა ვატირე მე გაიგე. გადი გაეთრე აქედან, კაცო ეს უბედური ეს კაბაც კიდე კაცო ლიკრის რო არის მეყრობა აქ. უბედური. გამარჯობა ხათუნა დეიდა. გამარჯობა ჩემო კარგო. ერთი კევი მინდა. კევი მინდა. კევი გინდა? არა, იოგურტი მინდა. იოგურტი გინდა? შენა მარტო ხარ, მშობლები არ გახლავს? არა, აქვე ვცხოვრობ. აქვე ცხოვრობ? შენ საზაზო გოგო არა ხარ? ხო. ხო. იცნობთ ხო? ვიცნობ. მოდი ბიჭო, პარკი მომაწოდე, პარკი. რომ ბავშვზე ჩაუწყო შიგნით ისა. პარკი ჩამოიღე, დიდი პარკები არა მაქვს პარკები. ეხლავე შვილო ჩაგიდე, კევი გინდა ხო? არა, იოგურტი. აა, იოგურტი. იოგურტი. აბა თუა ბიჭოს ეხლა შეუპატავრონო, არა ჩამოვარდე, ჩამოდი რა, ჩამოდი. ჩამოდი რა, ჩამოეთრიე. გადი გაეთრიე კიდე კაცო. უპატრონო ესა, ყველაფერი ჩემი საკეთებელია. აი ეხლავე შვილო იოგურტი, აჰა, იოგურტი. აჰა, ესეც იოგურტი და ესეც იოგურტი. ესეც იოგურტი. 5 ლარი ეხლა ამას არ აყოფნის, მაგრამ მამას უთხარი რომ ნისიათ ჩავწერ, გამიგე შვილო. აჰა, ესეც იოგურტი. 5 ლარი გამოვაკლე 40 რამდენი რაღაცა. ხო, 47 ლარს ხუთს გამოვაკლებ. იქ დარჩება 42. აგი ესეც წაიღე, მოდი შვილო. სად არის რა უყავი ბიჭო ლიმონადი? სიკვდილი შენა, ესეთი რა გადაუჭირეთ ესეთი ლიმონადია კი ძალიან კარგი ფეიხოას. ესეც 57 წადი და ნაწილი ნისიათ 44 ლარი ჩაწერილი იქნება ნისიათ და დანარჩენს კიდევ გავიანგარიშებ მერე ხო, კარგი იოგურტია ძალიან. ქალო. ბავშვი მაინც შეიცოდები, ქალო ბავშვია, ცოდუან, ქალო ბავშვი. შენა ვინ აკითხავს ბიჭო, მე ვის შევიცოდებ და ვის არა. შენ შენი თავი შეიცოდე, შეუპეტურო. გამომივიდე ეხლა მამა აბარამის ბატკანი აქა. შეცოდება ხალხი. ხო, ბატკანი რო ვიყო, გაყიდული გეყოლები უკვე რა, აბრაამის მოგერიდება თუ ვისი. წადი რა დაეთრიე კაცო, რა ნელაცემი შენ ვერ გამიგე. წადი რა დაეთრიე, ნელა არ წაიკითხე შეუპეტურო. აჰა, წაიკითხე. შენა უპეტურ დღეზე გაჩენილი. ესეც გადამოსალაგებელი უკაცრავად გამარჯობა. გარეთ მამაკაცი აგდია გაუნძრევლად და სასწრაფოს ხო არ დაუძახოთ? მოიცა კაცო ერთი აგდი ერთ საათში გამოფხიზლდება ბუზივით არის. სიცივე არ გაიყინებს მე არ გაიყინება, არის ნერვიულობ. აგერ მთელი ზამთარი დაკარგული მეგონა და მზე რო გამოვიდა და რო დადანა მერე ვიპოვე ისა აივანზე გამღვალი. მაშინ არ მოყვება და ეხლა ეგრე მოყვება, ეხლა მოყვება, სავსე აქვს ორგანიზმი იმით რა ქვია? რაღაცა ალკოჰოლით. ხო ეს უნდა შემოვიდა. აა ხო, ქალბატონო. ხო. მართლა ნამუსი გააქვთ თქვენ? რა გინდა კაცო? გუშინ ვიყავ შემოსული ფქვილი მინდოდა თქვენთან 5 კილო და ეს რა არის? ეს არის 5 კილო 200 გრამიც არ იქნება. რა გინდა 5 კილოა ეს? ეს არის 5. ვაიმე ძლივს ავწიე კაცო რა სიმძიმე არის? 5 კილო აბა რამდენია? ეს არის 200 გრამიც არ იქნება, ვისაც გინდათ იმას კითხეთ. როგორ გეკადარება ჩემო კარგო, აბა ერთი დაიჭირე, არ არის ბიჭო 5 კილო ესა? ეს არის 5 კილო. 200 გრამი იქნება რა. მომეცი ეკა გავუშვი ხელი რა. აა ესეც მე ვარ? დაწონი და გაგე თუ არის. მოიცა, ერთი არ დამიმთავრებია ქალბატონო, არ მე აქა ვარ, არ მეჩქარება. არ დამიმთავრ, გუშინ ჩიფსი ვიყიდე თქვენთან და პეკინის ოლიმპიადის საგზური მოვიგე. ძალიანაც მე ძალიან გამოცხადე თქვენი წარმატება, ძალიან კაი. რა გაგიხარდა პეკინის ოლიმპიადა 2008 წელს იყო. მერე რა გადარტებ? შენ კაი და დალოცვილო, მაგრამ გაიხსნება საზღვრები და გაფრინდები. ქალბატონო, 2008 წლის ჩიფსი მოვყიდეთ, არ ვიდარდო ამაზე? რას ყიდით? ვერ გამიგე, შეიძლება ეხლა წავა და მოვიყვან ვიღაცებს და დაგიჭენენ საერთოდ. კრიმინალი ხარ, გაიგე? ახლავე მოვიყვან. ვინ რომ მადელიო მართლა რა. ვინ რომ მადელიო მართლა ვინ 1000 დეგენერატი ქულა შემოვიდა საბაი და მაინც. რა გინდა რა სიკვდილი გინდა ეხლა? გაანებე ამასე თავი, გაანებე ჭიუპიტურო. ვინ არის ესა კაცო? კაცო, სად წავიდა აქ იმას ვეძებ და ვერ ვიპოვე. ღვინის ბოთლში ბიჭო. ზეთი მესხა აქა და სად წაიღე შიში ვერ ავპოულობ. ღვინის ბოთლში რო ზეთი მესხა სად არის? აა ზეთი იყო ეგა. შენ ამოწყდი ერთ დღეს ეგა რამ გაგამაგელა ბიჭო, რამ გაგაგელა? ზეთს და არახს ვეღარ არჩე უკვე ერთმანეთისგან ისე ხარ გაბენტებრებული. ზეთი ეძახე და კი შემაზარ ხოშარი ცოტა ხო იცი? შენ უპეტურო. მოგესალმებით, გამარჯობა, გამარჯობა. მომბრძანდი გელაცოლე რა გაგიყვანს? სურსათის მმართველობიდან ვარ, პროდუქცია უნდა შევამოწმო. ვაიმე რა და რა მოხდა, რა დავაშავეთ? კაცო, ყველაფერი ახალი არის, ჩემო კარგო. ყველაფერი ახალი გაქვთ? რა თქმა უნდა, ჩემ რა სურსათის მმართველობა არაფერი. აი ეს ზეხვი არის ვადაგასული. რა არის ვადაგასული გუშინდელი ახალია, კაცო, გუშინ მივიღე. როგორ არის გუშინდელი, კაცო, 4 თვის გასული აქვს ვადა, აგერ, აი ამასაც ერთი წუთი, ჩემო კარგო, მერე ის არის ძველი ის არის გადარტყმული ეტყობა, ერთი წუთი, ჩემო კარგო. ძველი რაღაცა არის გადარტყმული თორე ახალია, შენ მასწავლი ამას. თუ არა და ერთ ძეხვზე არის ლაპარაკი, აჰა, შევდებ. რას აკეთებ, კაცო, რას ეგ სხვას უნდა მიყიდო კიდე ეგ ზეხვი ვადაგასული? კაცო, ეს არის ვადაგასულების მაცივარი და დავდე ცალკე ეხლა, ვერ გავიგე. რაღაცა მარკეტი შეგეშალა გვერდზე არის ეგ ამბავი. აგ იმ გათახსირებულსაა გვერდზე ძველი პროდუქცია. მიდმე წარმე მითხრათ ჯარიმანა. რა იყო, ქალო ბატონო, მართლა რა ხატუნა ჭყუიძე ინდე შეპეცე ხატუნა ჭყუიძე. ხატუნა, მართლა რა ძველი პროდუქცია იყო აქ, ანუ ამიჭინა ძეხვი გავხსენი და სტალინის ხმა ამოდიოდა ზემოდან ბიჭო. სტალინის ხმა ამოდიოდა ხო? ო, ბატონო. 300 ლარი იქნება ამ ეტაპზე. 300 ლარიანი. რა 300 ლარი კაცო, ხო არ გადაერიეთ ყველა? რა 300 ლარი კაცო, სად მაქვს 300 ლარი? სად მაქვს 300 ლარი? 2 4 თეთრი კაპიკით გულისეფე წელებს ეფეხს ამოიღე შეძახმა ბიჭო, ამოიღე. რა არის 300 ლარი? 300 ლარსა დღეში ვაჭრობ ჩვენა. უშ შენ ამოწყდი, ჩაიგდენა ხმა არ ამოიყო კონსერვი მაჩვენეთ თუ შეიძლება. რა კონსერვი გვაჩვენო? კონსერვი მაჩვენეთ. ყველაფერი წესრიგში მაქვს, ყველაფერი აბსოლუტურად. ამას აი ნახეთ, ორჯერაა გადარკმული ვადა. როგორ გეკადრება ამას მომისმინე ეხლა ჩემო კარგო. ამ კონსერვს ისეთი ხარისხი არის, ეს არის ნაღდი ევროპული კონსერვი არის, გერმანული. ვადა არც გაზდის, უვადო არის. იმისა რა ქვია, თავის დროზე კიტოვანმა მომიტანა ბეტერით. 405 ესა. დღემდე ვყიდი, აი ხალხს მიაქვს დაციაობენ. ზედანადებიც აქაბა, აჰა. ზედანადებზე აგერ ჯაბასხელ მოწერა არის ეხლა რას მეუბნებით რა, მართლა რაღაცა პროვოკაციასაა გადაგილი რა. გატყუებს რა ვადა არ გადის ამ კონსერვა რომ მომწავლა არა სამი თვე რეანიმაციაში აპარატზე ვიყავი შეერთებული ისე მომიწავლა. რატომ აქ რეანიმაციაში არ დარჩი? რატომ აქ რეანიმაციაში არ დარჩი? გადი გაეფრიე აქედან მართლა. დამშვიდდით ქალბატონო, დამშვიდდით. მოწყვევე. მოკლედ მთელი პროდუქცია უნდა ჩამოიწეროს ქალბატონო და უნდა დაიწყოს რას ლაპარაკობ? მოდი ბიჭო, სადა ხარ? მოიცადე ერთი წუთი რა. მოდი უნდა გავიტანოთ. რას ამბობთ კაცო, რა პროდუქცია უნდა ჩამოწეროთ ვაიმე? მოდი, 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 მოდი. ღმერთო, შენ მაინც იცი რომ მე გაფუჭებული არაფერი გამიყიდია. ღმერთო, რამდენჯერ ჩემი პროდუქტი დაგიღია. ოდესებე მოსულ ხარ, ვაიმე ღმერთო. წაი, წაი, წაი. შენ სამტოვებელ ღმერთო მიშველე. სად მიგაქვთ კაცო, ეს არ გადამრიოთ. სადა ვადა გასული პროდუქციის სანაგვეზე მიგვარ, რა წავიღებ? სად ვადა გასული პროდუქციის სანაგვეზე გაალებე თავი კაცო, სად მიგაქვთ ვერ გავიდა. ვადა გასული პროდუქციის სანაგვეზე მიგვარ. ხო და მოია ესეც ესეც თან ეს რა ქმნიდა კაცო? გაიყვანეთ ესეც, ვადა გასულია ესეც. ვადა გასულია ესეც. დავშოლდით, რადგან გული მატკინე და მის მელე ვარ ყოველთვის მთლალი. როცა მითხარი ამოირჩიე ან მბე ანვე და ან ჩემი თავი. ხშირად ვჩხუბობდით, თან უმიზეროდ ეს სიყვარულიც სწრაფად ხმებოდა. ჩემს ტორპედოზე დამჯდარი ცუგა ყველაფერზე რომ გვეთანხმებოდა. აპოლნი დისკით ვარდს გიკეთებდი, ბეჭედს ბოლბალის მარჯვენა ხუნდით. ერთხელ პარიზშიც კი გადავფრინდით, სირენის ქვეშ ნაპოვნი ხოლტით. გუშინ უეცრად სიზმარში გნახე, გულში რომ ყავდი მაგრად ჩაკლული, თვალწინ დამიდგა ეგ შენი სახე, ტროიკასავით გადაშპაკლული. მომნატლებია შენი ნამღერი, სხეული უცხო კალმით ნაგები. შენი ტუჩების მომკრთალო ფერი, კელზე გაშლილი აირბაგები. გახსოვს? ზაფხულში დავგაზეთ მთაში, თბილი იყავი ნაზი და მშვიდი, ნაყინიც ბევრი გიყიდე გზაში, ქალაქში ცხრა და ტრასაზე 7. სულ არ გვინდოდა კაფე ან ბარი, ჩემი გრძნობები შენსას უმღერდა, შენ ყავა გქონდა, მე კი შაქარი, წყალს მანქანა რომ აგვიდუღებდა. რამდენი ღამე წრემლით მატირე, მაგრამ ვითმენდი მიყვარდი რა კი, მე ის შეცდომა ვერ გაპატიე, რომ მოგიცურდა პირველად ტრაკი. შენ მიღალატე, მე კი გიყვირე, ერთად ავყევით ბრბოსა და მასას. თქვი ის სტიკერი რატო იყიდე მერსედესი რომ ბემვე საფსამს? მაგრამ ნუ ღელავ დრო გავა მალე და გავაგრძელებ დრიფტებით პალპაშს, ვინმე მაყუთას გაიცნობ ხვალე, მეც ვნახავ ვინმე მალავ ეტლაშკას. ძნელი ყოფილხარ ცხოვრებამ ადრე, დღეიდან ვეღარ დამაბულინგებ. ახალ გოგონას გავიცნობ სადმე და ჩემს ჭკუაზე დავაწუნინგებ. შენს დაშორებას თან სდევდა ქალი, სად გამექცევი ან სად წამიხვალ? სხვა არ მიგიღებს ჩემს გარდა მაინც, გაგიბაზრებ რომ დანარტყამი ხარ. სპიდომეტრი ასდებოდა 200, უკან გამონაბოლქვების ფალდა. გავსვებდით მერსედესის ფოლას, პაკარილა მინა სუკა, двая правდა. დოსტარ, ეთე, შაურმა, დონატ, ეთე, შაურმა! cream, your cream, everybody cream. Ice, ice cream, ice. ეს ჯერ მე. შაურმა! ექსტრა შაურმა ქაზიმ ქუჩავალუ ტელეფონ ბურდა? გურჯი, ქართველ, თამამ და თამამ, ერთი უცი საქმე რომ დაშაფტიოლ და? თამამ, ერთი უხახველე რომ დაშაფტიოლ. თამამ, ერთი პერაშ, ერთი უპამიდორ მალა შაფტიოლ რომ დაასანდე. თამამ, ერთი ერთი უკაბელო ტელეფონ რა გახდე რომ დაშაფტიოლ რომ და? ენი ბაშაპ აი მაიონეზ მეიტანე რომ დაშაფ. I cream, your cream, everybody cream. Ice cream, your cream, ice cream. Ice, hey, ice cream. Hey, hey, hey. ბევრი ხახვით ვინ შევკვეთა შაურმა ალომდა. ჩემია, ჩემი. ჯელასუნ წოუღელე. მე იცადე რომ დაშაფტიო. ამ ხელა კაც კულტურა იაშაფტიო რამ და. და შელე რამ და. ასეთი ბეწვიანი უნდა წასულიყვე რამ და აშაფტიო. Ice cream, ice cream, your cream, everybody cream. Ice cream, ice cream. Hey. იაშაფტიო. Hey. ქაზიმ, სიკვდილ ნე, შენი მკეთილე გვაშაფტილი რომ და ესე ეს ზერკლე რომ და ჯილასულ გადილე რომ და ჯილასულ გადილე რომ და კაცი ვერ ხედავ რა. შენ ვინ გასწავლა მასაც სიტყვა იდი ნახლე რომ და შაფტილი რომ და ესენდე Ice cream, ice cream, your cream. რა არის ბიჭო, ორ სიტყვაზე ვერ გენდობათ კაცი ძმა. რა არის? მე გითხარი შაურმა მინდათ. ეს არის წაურმა ძმა. თუი, ამდენ დებილ ვაშაფტილი რომ და ესე აჰა. აა აა თუი, აზიღოსენ ბელა შაფტილი რომ და ავე. შაურმა! Ice cream, little შაურმა გინდა ნაყინი ხო არ გინდა? Ice cream, აუ, ხო, ნაყინი მინდა. ნაყინი, ნაყინი, მოდი. ნაყინი გაუკეთე რა ერთი რა გებრიელი. ფორთოხლის ნაყინი მინდა. ფორთოხლის გაუკეთე, ფორთოხალი. კარგია, კარგია, კარგია ნაყინი, მე ან და შაურმა მირჩევნია. შაურმა! შაურმა, გაშაურმა, ექსტრა შაურმა, დიდი შაურმა, მოკლე პატარა ნახევარ შაურმა რომ და აა მამა, შენ შაურმა გაიგე? მე ნაყინი გითხარი. Oh, ice cream. Good choice. Good choice, little lady. Good choice, little lady. Good choice. Up, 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 up. Hey, ვაშალე. Op, op, op. Op, hop, ჰა. ეს რა არის? შაურმა არა, და შაურმა, გაშაურმა, მელე. დიდი შაურმა, მოკლე შაურმა, სამ ექსტრა შაურმა, ქუჩოვანი მელე რომ და. ეხ სანამ შენ მოიფიქრებ მართლა რა. ისა მეგობარო. მერჰაბა. მერჰაბა. ხო, რა მაინტერესებს? ეს ხორცი ახალია? ჩოკ ბა. კაი ხორცია? ლაპარაკ რემ და. აქვე ეწება? მოეხე გასინჯელე რემ და. აბა ვნახოთ ერთი. ვა, შენი დედამატირეთო რა. ნე? რა? ცოცხალია თო? აბა, მკვდარი ხორცი. მიგვინა, მირქინა პირდაპირ. ხო, ბიზა, ჩოკ ბიზა. აა, შენ გენაცვალე. შენ საიდან ხარ? აა, ბენ სამსუნ, აბი, სამსუნი. სამსუნი? ხო, შენ ტელევიზორი ხარ თუ მაცივარი თო? აუ, შენ რა მაგრა უთხარ, ტიპო და გაიგებ ამ. მამა, მე გადავწყვიტე ნაყინი მინდა. ხო, ნაყინი გინდა კი ბატონო, Good choice, good choice, little lady, good choice, little lady. Op, ბავშვი რო დავისვამო. ჰოი. ერთი ის ბავშვი რო არ დამისვამოს რა. ბავშვი არ დასვარელი რამ და იოკ პრობლემას შეფტიერ. აჰა. ო, მეცადლე რამ და მადე? ვშეფტე, ვალლა. ჰა? çok güzel, çok veremde. Canım, უკან არ დასლერემ წინ არ დასლერემ ვაფშე მარსად არ დასლერემ. მადლობა. ხო, ჯიგარი უკან არ ჭამო. ჰა? ჯიგარი ხარ სამსუნ გენაცვალე. çok güzel, çok güzel. ცივია? კარგი ნაყინია ძალიან? ყავს ხო არ მატკენ? ვერ მივხვდი. 1 minute. oi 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 oi. Ice cream, ice cream. Oh, ice cream. გავუკეთე, ვიდრე. ოპ, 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 ice cream. ოპ, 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 ice cream. ოპ, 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 ოპ. ე ბიჭო, რას აძვალებ? აუ მამაცი! რას აძვალებ ბიჭო? Ice cream. Ice. მადლობა. ოპ, ოპ. მა, ერთი წუთით მე გადავიხდი. რა შეგენო? 20 ლარიანი მაქვს. ოი. როგორია ბიჭო? ჰა? როგორია ბიჭო? ჰა, ჰა, ჰა. Change, lady, little lady, change, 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 change. ოп, ඔප, ඔප, რა ნაყინი? ბიჭო, ჰა, ბიჭო, ნუ ჰა, ბიჭო, შენ ვის აძვალებ, თო? შენ ვის აძვალებ? ჰა, ბიჭო, ყურა რომ ფერავ. აი აი აი, ნაყინ. შენ ახლა გაეთრიელე რომ დაშაფ და ხორცი მომიტანე რომ დაშაფ. აგი ახალი ვაშაფ. მიდი, ვეჰაფსე, გასწორე. ვალა. ალა ალა. Benim çok შენ ჯერ ნახე ხალხი. ყველა ჩემთან რაფერ ვერ ერამასაფტე. მოდი ახლა ეს. აი ვერ რა ვერ ნახლე რომ დაშაფტე. აგი ხორცი არა ვარ აშაფტე. ჰა? სუფთად ვაშაფტი მე. ნე? ვაშაფტი მე. Ბერე ვაშაფტილერમ ადე ჯობია მაგას ვერ ესე რამ და. ბერემ და. იდიოტ ვარ რამ და შაფტე. კაცი სტამბოლში როდის წავიდეთ? აბი სანამ ჩვენ ჩემი ოჯახი რამ და შაფტ აქა ვაჭრობ რამ და შაფტიერ მე არსად არ გველე რამ და შაფტიერ. ჩემი ბაბა, მამა ჩემი, ვალა ტანსაცმელ ბარი გალე რამ და შაფტიერ. ანე დიდა სუვენირ ბარი გალე რამ და შაფტიერ. ბიძაშვილი კამპოტები ბარი გალე რამ და შაფტიერ. ჩემი ძმა პროსტა ბარი გალე რამ და შაფტიერ. თამამ. სანამ ქართველები ზარმაცლე რამ და შაფტიერ მანამდე მე აქედან ფეხი მოცლერ ვაჰაშვალი რեմ და რამ და შაფტიერ და იო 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 გაბი ჰა ო რა რა აჰა ესე შეგვეთლე რომ და ხო აგი იმ ჭკვიანის შაურმა ლერემ და რა ფერჭა ლერემ და არ ვიცი ლერემ და 50 ლარიან შაურმა ვისიო? ჩემია, ჩემი. თამამ ჯელასუნ! ჯელასუნ! ბურდა. გელ, აიღე, შაურმა. გელ, აჰა, თამამ, თამამ, ნელა, ნელა, ნელა. გელ, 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 ჰაჭა, იო, იო, სანამ დოლარ ჰე, ბურდა, ბურდა. გელ, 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 დაღმართ დაძექლე რამ და ნელა, ე გამარჯობა. ო, ice cream, ლოქი, აუ, შაურმა მინდა და დესერტიც მინდა პრინციპში. შაურმა, გაშაურმა, დიდი შაურმა, პატარა შაურმა, დონერი. Ice cream, your cream, everybody cream, ice cream. Beautiful lady. შაურმა, პატარა შაურმა მინდა თუ შეიძლება. შაურმა, ის ბურდა, შემდეგ. ჰა, ასეთ ლამაზ მადამ, ჩოქვილ რამ და საფიერ, ჰა? მადამ, ასეთ ბურდა არაფერ ლერამ და შაფიერ, ჰა? ბურდა არაფერ ლერამ და შაფიერ, ჰა? სილამ და ისაფტერიმგე, ჰა! ჩოქვალ და. სად წაიღე? შენი ჩანთან ახლე რამ და შაფიერ? მე ხელი არ მომიქელე რამ და. მე ბენ იოხ მე აქ იყარ შენ ნახელო რამ და, ჰა? მე აქ ვიყალე რამ და. რანაირად, რა აქ რანაირად მოხვდა? თაზი ქუჩა ვარ. Beautiful lady. You ice cream, ice cream, ice cream, ice cream. კი, მარწყვის მინდა. Up, up. Oh, beautiful lady. ძალიან დიდი For you, just for you, just for you. მადლობა. Just for you. შენი ახლა ბურდა შემდეგ იოხ ჰა ახლა შენი ბურსათლი რომ და ჰა ფუსეტი რომ და ახლა ფოკუს ვარი შენი ჰოშა ჰა. კეთე, რა ლამაზია. Beautiful lady, sexy lady, sexy lady, beautiful lady. Ice cream, ice cream. ოი, კაზიმ, ოი, კაზიმ, ოი. ოი, კაზიმ, ოპ, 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 ოპ. Oh, beautiful lady. Just for you, just for you. Just a minute, just a minute, just a minute. ოპ, ოპ. შენი მდიდარი ვალა შაპკედა და აი, ოპ. Nice boy, nice boy. Just for you, just for you. Just for you, just for you. მადლობა. Ah, nice pair, nice pair. აი, აი, აი. რა ფერი კაი წყვილი რამ და შაპ. Cilasun. მუსტაფა, sen benim ჩემი კონსულტანტ რატომ გავშლე და შაპკერე? სიქთირ გიტ ქიზიმ. უი, სენიმ კეთილებ მაშაპკერემ და ესაპკერ. ბურდა გელ buraya. Dedi შენ ვალახსი მედემ და. ჰა? აჰა, კაი ალერემ და შაპკერ. სიკტილ ღირსლერემ და შაპკერ. ჰა. შენ დამპალერემ და იცოდი ნაყინი სისხლს მეწამლერემ და შაპკერემ და არც ერთი იყო სამსუნელი და არც მეორე ტრაბზონელი. ორივე ბეთკრული პლეხანოვის შვილები იყვნენ. ის წაღება რო დამავიწყდა. შაურმა? აი, და შაურმა რა Ice cream, ჩემი შაურმა ნაყინი. რა რა ბედნიერი ვარ, ბაბუ, რა ბედნიერი ვარ, მამა ხვდები მამა ხვდები? მამიკო ხვდები? ესე ქეთუში რა მაინტერესებს, იცი? აი ამ ბუშტებით როგორ უნდა გავიგოთ კეცი გოგოა, ბიჭია? ანუ გაიო შეხედე თუ ვარდისფერი ფერი ჩამოვარდა, ესე იგი გოგონაა და თუ ლურჯი ბიჭია. აა და ორივე რო ჩამოცვიდეს? ვაიმე 60 წლის ხარ თუპების თავი სად გაქვს შენ კაცო? აუ გაიოს ერთი რაღაც დაიმახსორო, ჩვენი ბავშვი უნდა გავზარდოთ აკვანში, არანაირი ეტლი, აკვანში, გასაგებია? ჩვენ ის თაობა ვართ, რომ აკვანში უნდა გავზარდოთ. ეგრე თქვენ ის თაობა ხართ, ბავშვი ნაბადში უნდა გაზარდო და მერე სკოლაში ჩოხით შეიყვანო და აი გაიოს შენ კაზიოლო, ბიჭო, შენ კაზიოლო, ბიჭო. გაიოს, შენ კაზიოლო, როგორ ახარ? ბიჭო, მე ახლა უნდა ვიგებდე ბიჭო, ამ ახლა აი, ახლა ახლა უნდა ვიგებდე შენი ცოლის ფეხმძიმობას ბიჭო მე. აი რა. ახლა უნდა ვიგებდე შენი მეჯვარე კაცე ბიჭო. რა ვიცი. აშვებია ღარკისრულობ რამეს? ჯაპარული კი მოგიტანე. აი რა გინდა რო ვიკისრე მაგიტოა ორსულად, თორე ეს ბავშვი მუცელს კი არ მოყოლია. რაღაცა მომასვლა ბიჭო, დამჭრა, ესე დაჭრილი ვარ უკვე რა. ხო რა. დროზე მითხრა ეს რა გოგოა თუ ბიჭი? კაი ბაბუ ნუ ჩქარობ, თიკო ბაბუ ნუ ჩქარ, გაიგო, გაიგებ ყველაფერს თავის დროზე, ხო რა გაში. აუ დროზე მინდა გავიგო, დეიდა მეყოლება თუ ბიძია? გაიოს გაიოს მოდი, მოდი. ხო ჟავე კიტრი მინდა. რას ლაპარაკობ ქეთუსი კაცო, ერთ ტომარა კიტრს ვიყიდები, ჩავადგამ და ჩავდოთ და დავამჟავოთ. მაგდენი რა გვინდა კაცო? აი ეს ნუგუ აბა ახლა ჩემი ტემპერამენტის პატრონი ერთ ბავშვზე გაჩერდება. ვაიმე გაიოს ნახე ფეხს მირტყავს რა შეყვარელია და რა მაჩვენე? ბიჭო. მოდი, მოდი, ფეხს გირტყავს? ხო, აი რა. უი, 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 რა ნახე როგორ ურტყავს ნახე გაიოს. ბაბუ! ნუგო ნახე რა დამარტყა ამ მამისკვლელმა ბიჭო. არც მეკვლე, ჩემი შვილი, არც მეკვლე. ადი გაიოს რა რა გავიგე? აა, გილოცავ, გოგო. რა გამახარ შეგინაცვალე? თიკო, გეგო გილოცავ, გენაცვალე. გაიოს მამილოსა შეგინაცვალე. გაიხარე. შეგინაცვალე. გაიხარეთ, ქეთუ, როგორ გამახარე გოგო? ხო გოგო რა ვიცი. როდის რა მოასარით გოგო? გოგო რა ვიცი ჩამეძინა ალბათ და გაიოსმა იმაიმუნა. რა არის იცი? თავიდან რაღაცა უცნაურობები რო ვიგრძენი, ხო ესე იგი მეთქი კუჭი ხო არ მტკივა, თქვენ ახლა კუჭი მაწუხებს და მერე უკვე კედლიდან შპაკლის ჭამა რო დავიწყე, მივხვდი რომ ფეხმძიმედ ვიყავი. ბიჭმა იცის სხვათა შორის. ხო ბიჭმა იცის კაცო. ბიჭო, სულ მაკვირვებ, ბიჭო, მე შენ სულ მაკვირვებ. რა ხა, რას ელოდები, იცი იქა ბიჭია თუ გოგოა თუ ვინ არის ნუ ახლა ნუ ჯერ სქესი არ გაგვიგია რა ხო ხვდები, აი იქ მუშტით უნდა გავიგოთ რაღაცა ახალი მოდაა ხო ხვდები, ახალი მოდაა და ნუ ახლა ბიჭი იქნება ყველა ვარიანტში ახლა ნუგო ახლა მე ბიჭო, ბიჭო, სასწაული კაცი ხარ. მომისმინე, მამა შენი სახელს მე? არა ბიჭო, იცი რა, მამაჩემს უშნო სახელი ქონდა. და დედაჩემის სახელს დავარქვე. კიდევ მომასწა მეორეჯერ და დამჭრა ფაქტიურად დაჭრილი ვარ რა. გაიოს გოგო იქნება თქო გეუბნები, დედის გული ყველაფერს გრძნობს. არაფერი გოგო არ იქნება, გეუბნები რომ იქნება ბიჭი, მამის გული გრძნობს რომ ბიჭია. ნერვებს ნუ მიშლით რა. გოგო. ესე გოგო თუ გეყოლათ რას არქმევთ გოგო? აი მე ძალიან მომწონს ისა რა ქვია, ალა პუგაჩოვა და ალას დავარქმევ სავარაუდოდ. მშვენიერი. ხო, ალა. მშვენიერი. რა ალას დაარქმევ, ქალო, რა ალას დაარქმევ გამაგებინე ერთი გეუბნები რა სახელის მე მომწონს დავარქმევთ იმას. ვსიო. არა ხო გეუბნები გაიოს ნერვებს ნუ მიშლი ეხლა. არაფერს არ გიშლი, კაცის სიტყვა ხო ან უგო მთავარი. ამიტომ რასაც მე ვამბობ დავარქმევთ იმას. აი მე გაიოს შენი ულამაზესი ბავშვი გოგონა ქუჩაში რომ გავა და პროკოფის დაუძახებენ, მოგწონს ეგ ყველაფერი. კაი ქეთია დაჭრა. მოდი შელა ვერ მეტი რა. თითო წყალი მომიტანე ახლა შენ მინდა წყალი მომიტანე. ქართულის დავალებას წერ ბებო. კარგი ხო არ შეგიმოწმებ ხვალ დავალებას მომიტანე. კარგი მოგიტან. ისე ქეთინა. ხო. რა გეჩქარებოდათ გოგო ეს ბოშის ამბავი ჯერ? გეგულავათ, დრო გაგეტარებინათ, თაფლობისთვის რაღაცა გოგო. კარგი ხო იცი რომ მე გულავს და გართობას არ მოვიკლებ. კაცო გავაჩენ ბავშვს შემიყვან სკოლაში, მივიყვან მეცხრე კლასამდე და მერე თვითონ მიხედოს მის. ზუსტადაც არა ის უნდა იყო მოჯამალი. ბიჭო გაიოს. მოდი სვეტის განა. ბიჭო შენ მაკვირვებ, ბიჭო მე ეს ბერი კაცია, ბიჭო ჯერ იყო და გამაკვირვებ, კაცო იმითი რომ ცოლი მოიყვანე. მერე იყო ბიჭო შეკაზიოლო, შე ბიჭო სასწაული კაცი ხარ, ბიჭო მერე აგერ ფეხმძიმედ არის ეს გოგო, ბიჭო ეს გოგო კაზიოლო ხარ, ბიჭო რაღაცა სასწაულებს აკეთებ, ბიჭო რა. ო ნუ გო, მე ისეთი რაღაც გავაკეთე კიდე, რო გითხრა გაკვირვებისგან გაგიჟდები. რა გააკეთე ეხა კიდე არ მითხრა ხა რაღაცა სიურპრიზების მამა კი ხარ შენ რაღაც არ მითხრა სასწაული ეხა გეუბნები. მოდი რა. ბილბო გერი გავხდი. რა? ტიქტოკერი ეგ ბაბა. ტიქტოკერი გავხდი, ნუ გო, ტიქტოკერი 73 ფოლოვერი. სესი ბუსი, ლიპა ზუ ზუ ზუ. რაღაცა კიდე მომასვი ხო ახლა ბიჭო შეკაზიოლო რაღაცა მომასვი ხო კიდე რაღაცა ხო კაცი ქვია რა აღარ შემიძლია კაცო გავიგოთ ბოლო და ბოლოს კეცი და გამისკდება გული და უპატრონე მერე მარტო. რას უცდით კაცო? გავიგოთ კაცო გავიგოთ აბა აბა გავიგოთ მზად ხარ ქეთუსი? ხო მიდი შენ გაიხე შენ აბა ყველა ვიცვით. 3 2 1. გილოცავ! გილოცავ! გილოცავ, გაიოს! რაფერი ჩამოწვიტოს? ლუჭი! ლუჭია, ბიჭო. ანუ ბიჭის მომახდენი შეგლახა ბიჭის! ბიჭო, ბიჭო, სიხარული. შენ ბიჭო, ბიჭი როგორ გააკეთე ბიჭო შენ? შენ ნატურას ნატური გული გერევა ბიჭო. ბიჭო. აი რა, კაი, ბიჭო, რა. კიდევ ერთხელ გილოცავ, მადლობა რომ სამარიაჟო მექნება. რატო ბაბუ სამარიაჟო რატო გექნება? აბა ბიძა ჩემს რო ვეტყო, ჩემ ხელში გაიზარდეთო, სამარიაჟო აბა რა არის? ეს კაზიოლობაში იქნება, ეს კაზიოლობაში. დამანებე რა თავი რა. ბავშვი ხო, ბუნებრივ კვებაზე უნდა ყავდეს თუ ხელოვნურზე? ბუნებრივზე რა თქმა უნდა კაცო. ხო, ბუნებრივზე ახლა. შენ ჩემი არ იყო სიმნაირას არ შეხარ პირდაპირ კარაქს თუ აჭმევ მაგას ვარ. გაიოს. ჩემი მოდი ერთი წამი. ქეთუსი, ქეთუსი, ბიჭო. ქეთუსი, რა ხდება? რა ძალო რა არის? ნიკო ნერვებს მიშლის გაიყვანე სხვა ოთახში. ცუდად ვარ გაიოს მიშველე გაიყვანე სხვა ნიკო, ბაბუ, ერთი წამით მოდი ბაბუ. მომისმინე, ბაბუ, ისა. უფროსები რო დაგვტოვ და ორი წუთით გვერდზე ოთახში გახვიდე, შეგიძლია ბაბუ? ვაი. არ მოგივარდე ეხლა, მანდ არ ვიცი რას გიზამ. მე 12 წელია აქ ვცხოვრობ და შენ გუშინ მოხვედი. გაიგე? მე მეუბნები ბაბუ მაგას? არა, ვინც დაგაბარა იმას, ძირითადად. ქეთუსი არ ნერვიულო გავხარ, მოდი, არაფერი, ბიჭო, აღარ შემიძლია, კაი, ორსულობა, კაი, გავიგე ყველაფერმა. ამ იმდენ რაღაცას მთხოვს, ბიჭო, აღარ შემიძლია მეტი, ა? აი გუშინ ღამის პირველ საათზე მეუბნებოდა მაიმუნი მომიყვანე, უნდა მოვეფერო. მერე რა ქენი, საიდან მოუყვანე, რა ქენი? საიდან მოუყვანდი? ვიჯექი საწოლთან დილის 6 საათამდე და ვჭამდი ბანანს. კაი, მაიმუნი ვარ, მაიმუნი. გაიოს! აღარ შემიძლია. კიდე გამიკეთე, ხო ბიჭო, ეს კიდე მომასვა ბიჭო. მაიკლ ჯექსონი მინდა. რა მაიკლ ჯექსონი გინდა, ქეთუსი საიდან მოუყვანე? გაიოს ცუდად ვარ მაიკლ ჯექსონის ცეკვა მინდა არ მაინტერესებს. ქეთუსი ვინ იცეკვავს მაიკლ ჯექსონს გამაგდი. ბავშვი ითხოვს გაიოს მაიკლ ჯექსონის ცეკვა მინდა ცუდად ვარ ეხა ნერვ. ვერ ვიცეკვებ ქეთუსი ამ მაიკლ ჯექსონს. აი მე ცუდად ვარ გაიოს. ერთი გააკეთე ბიჭო. აი მე ცუდად ვარ. ვაკეთებ შენ მე რა გავაკეთო ჯექსონს? მაიკლ ჯექსონი მინდა. გააკეთე ბიჭო, რა ვიცი. ეხლა ორსულად არ და ბავშვი. რა ვიცი, მაიკლთან შენ ქონდა საქმე რა. ვაუ! სკი კი კი everybody catch everybody get it სკი კარები კარები კარე აუ! არ მოეწონა. ჯექსონი რომ მეწრა ზურაბ კობეშავიძის სიმღერა მინდა. ზურაბ კობეშავიძის სიმღერა მინდა დროსაც ცუდად. ჩაგირთავ ქეთუსი აი ჩაგირთავ. ჩართვა არ მინდა. ცოცხალი შესრულება. ბაბუ, ბებო, საიდან მოგიყვანოს ეს? გაჩერდით ერთი წამი, ნუ გამაგიჟე, გალო, ზურაბ კობეშავიძე, საიდან მოგიყვანოს? ცოცხალი შესრულება ზურაბ კობეშავიძე. საიდან? არ იქნება ზურაბ კობეშავიძე. ბავშვი ითხოვს. საიდან მოგიყვანოს ზურაბ კობეშავიძე? როგორ დაუკავშირდეთ ეხლა? აღარ შემიძლია მე. კალო.